მანანა თოდაძე. ბატონო. გამარჯობა ქალბატონო მანანა, იცით რა მაინტერესებს? ლელა წურწუმიას საყვარელი კერძი რომელია, ხო არ იცით? ეს რა კითხვა, მე რა ვიცი ახლა ლელა წურწუმიას საყვარელი კერძი. თქვენ არ მეგობრობთ? არა, მეგობრობ, მაგრამ მე დიდი ხანია ლელა არ მინახია და რაღაცა. აი როცა ნახეთ რა მიირთვით ერთად? ლელა ჩემი გაკეთებული უფრო უყვარს. მართლა? ხო და აი რა კერძი ეგ რო გვითხრათ, იმიტომ რომ უნდა გავუგზავნოთ საჩუქრად და ჩვენ ვიცით რომ თქვენი გაკეთებული კერძები უყვარს და გვინდა რომ მოამზადოს. ოი მე რა ვიცი, ყველაფერი უყვარს, მაგას ჩემი ლობიოც უყვარს, ჩახოხბილიც უყვარს, აუ რა კაი. სოუსიც, რა ვიცი, ყველაფერი უყვარს. კარგი, მაშინ ლობიოს გავუგზავნით. ჩაზელილი თუ მე მართლა? ჩაზელილი? არა, მე ცოტა სხვანაირი რეცეპტი მაქვს, საერთოდ განსხვავებული მაქვს, ჩემო კარგო. გვეტყვით თქვენ რეცეპტს? არა, ეხლა ესე რა რა ცხოვრება მოვიდა ლობიოს რეცეპტსაც ძალიან დიდი მადლობა და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ჩემო კარგო, ვინ ბრძანდები? მე ვარ ჟურნალისტი ასავალ დასავალიდან. აა, ასავალ დასავალიდან, ხო. უფ, ლელა თვითონ აკეთებს სასწაულ რაღაცებს. ისე ლელას მე ვიცი რომ უყვარს ღომი, მეგრული. კი, მეგრული კერძები ძალიან უყვარს. მეგრული კერძები, ელარჯი და რაღაცას, აი ესეთი რაღაცები და კაი ისა მეგრული ხარჩო. აი.